საამუშვიდობის ძვირფასად ელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა სათნოების საათი. მე მისი ავტორი და წამყვანი ციცი გურიელი გახლავართ. დღეს ძალიან საყვარელი, პატივცემული, ცნობილი და რა ვიცი, ეპოქა ადამიანი მყავს სტუმრად. ეს გახლავთ იმედა კახიანი, რომელიც ბრძანდება საქართველოს დამსახურებული არტისტი, ღირსების ორდენის კავალერი გახლავთ, სახალხო არტისტი და ყველასთვის ძალიან მართლა საყვარელი ადამიანი. მოგესალმებით, ბატონო იმედა. გამარჯობა, ინაცო. როგორ ბრძანდებით? უჰ, გადასარევით. ძალიან კარგი, კარგად უნდა იყოთ და გადასარევით უნდა იყოთ. ჩვენ იყავით კარგად ახალგაზრდები და ისაა ჩვენი კარგად მოხდა. აი, ბედნიერი ვარ მართლა, რომ თქვენ ბრძანდებით დღეს ჩემი სტუმარი. მადლობთ. ძალიან მიყვარხართ უდიდეს პატივს გცემთ აი ამ თქვენი განვლილი ცხოვრებით, თქვენი შემოქმედებით და ყველაფრით. ესე იგი, ნაწილს ამოვიკითხავ მე იმედა ბატონო, აი იმ ფილმების, რომელშიც თქვენ მიგიღიათ მონაწილეობა. ეს არის პაპა გიგია, თეთრი ქარავანი, პიერი მილიციის თანამშრომელი, მთვარის მოტაცება, სამანიშვილის დედინაცვალი, დათა თუთაშხია, საბუდარელი ჭაბუკი და სხვა. მოკლედ, უამრავი ფილმი და როლია თქვენს ცხოვრებაში. აი ბატონო იმედა, დრო რომ დაბრუნდებოდეს უკან, რავეს შეცვლიდით, რას იზარდით? Ну, а раз შეიძლება პროფესიას? დია. მე სხვა არსად იმუშავნია და რაფერი გამეკეთებია. თუმცა მსახიობობაც მე არ ამირჩევია თავიდან. აი ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი. ხო, არა, ვერ მაქვს მოყოლილი და დია. აბა გამიმეორე სხვა რა მაქვს ასწრები ისეთ, მაგრამ მოხდა მართლა შემთხვევით. ჩემ მშობლებს განსაკუთრებით დედას უნდოდა რომ ექიმი გავხმარებ. დია. სკოლა რო დავამთავრე, მომამზადეს, დია. მასწავლებელთან ემზადებოდი და ჩავალვარე სამედიცინო ინსტიტუტში. დია. მაგრამ ახლა რო თქვა გადასარევად მომზადებული და 500-ი მომზადე, 500-ი არ იყო, მაგრამ მომზადებული ვიყავი. მაგრამ სამედიცინო ინსტიტუტში მაშინ სამ გადასარევად რო მოვიყავი, თუ პატრონი არ იყო და რაღა დაგიმოვლოდა. კი, ძალიან ისეთი დრო იყო, დიახ. დახმარებას ეკონომიურად თუ არ იყო, ის მოწყობა არ მეყო რაღაც ხულა თუ რამდენიმე ხულა და ვერ მოვეწყო. დიახ. თეატრალურში გვიან იყო გამოცდები. სხვა ინსტიტუტებთან შედარებით. დიახ. კიდევ კარგი არ გეყოთ იქ ხულები. არა, რა არის? არა, უცნაურად რომ ვიცხოთ, მე ძალიან მომწონდა ექიმობა. კი, შეიძლება არ მომწონდეს. აზე ძვირფასი და სამასოღისგებლო და რა ვიცი. ესეთი სპეციალობა როგორც ექიმობა, რა უნდა იყოს. დია. თუმცა ამასაც ალბათ განსაკუთრებული ნიჭით თუ რაღაცა მოწოდების გარდა რაღაცა კიდია საჭირო, იმიტომ რომ ექიმი არ შეიძლება მარტო იყოს, ვინც კარგ დიაგნოზს დასვამს ან წავალს გამოწერს. კი ბატონო, რაღაცა კიდე არის ისეთი, რაც ექიმს უნდა ჰქონდეს. ძალიან ადამიანურია, რა თქმა უნდა. და სიყვარული ალბათ არის ადამიანის, თუ ეს არა არის? და სიცოცხლის ფასი უნდა იცოდეს ალბათ ძალიან. აი ამიტომ ბევრი რაღაცა მეც მინდოდა ძალიან, მაგრამ არ გამოვიდა, მაგრამ გამოვიდა თეატრალური. გამოვიდა თეატრალური შემთხვევით, ისიც მეგობარო მარო, თია. ნუ სოლო და თეატრალურში და იყო პირველი კურსის სტუდენტი. ივან გირჩიაც. ივან მირჩია. კი ბატონო. რა აი ეს შევით? მოხდით თქვენ თეატრალურ ინსტიტუტში. ესე იგი, ბატონო იმედა, თქვენი კინო დებიუტი ჯერ კიდევ სტუდენტობისას, როდესაც თეატრალურ ინსტიტუტში სწავლობდით, პირველ კურსზე ბრძანდებოდით, დია. ეს იყო შოთა მანაგაძის საბუდარელი ჭაბუკი და ეს იყო 1957 წელი. 57-ში გამო 56-ში გადავიღეთ. 56, კი ბატონო, 56, 57 წელი. აი თქვენ პირველი კურსის სტუდენტი ბრძანდებოდით მაშინ, ხო?
არც აი ეს მოხდით თეატრალურ ინსტიტუტში ისე რომ აი ეს მოწმენდილ ცაზე ვერც გაიგებთ უცბად ისე მოხდით ხო? ხო, იქ რუსთავაზე სიები წაიკითხეთ. ხო, რატო არ ესწრებითო მერე გითხრეს, რაღაცა რატო არ ემზადებითო, იმიტომ რომ უნდა გამოცდაზე უნდა გაყვიდეთო და ასე შემდეგ. აი იყო თუ არა, გახდა თუ არა აი ეს როლი, გოგიტას როლი საბუდარელი ჭაბუკიდან. აი ის ბედის წერა, რასაც დაერქვა შემდეგ თქვენი მთელი ცხოვრება, რომ გახდით მსახიობი. იყო თუ არა ის აი პირველი ნათლობა, ნამდვილი ნათლობა. ნათლობა ნამდვილად. განაპირობა თუ არა თქვენი მსახიობის მსახიობად? პირველი ნაბიჯები თუ არ გამართული და სწორად გადაგმული, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს მომავალ ცხოვრებაში. მაგრამ ჩემ და ბედაც როგორც ხდება საერთოდ, ადამიანი ძალიან დიდ როლს თამაშობს აი იღბალი და ის რომ იმ დროს იყო იქ და იმ დროს მოხდა საჭირო ადგილზე და საჭირო დროს, რომ აი მერე მთელ ცხოვრებაზე ეს გავლენას მოახდენს. იქონიებს და ახდენს და არის ასე. ჩემ შემთხვევაშიც ასე იყო. როგორც თეატრალურ ინსტიტუტში იყო ჩემი მოხვედრა სრულიად წინასწარი მიზნების გარეშე, ასევე ამ როლზეც. დია. პირველ კურსზე ვიყავი გენიალურმა რეჟისორმა დიმიტრი ალექსიძემ აიყვანა ჯგუფი. 12-ნი ვიყავთ, მაშინ კინოჯგუფი არ იყო, თეატრალურში იყო დრამის სამსახიობო და აი ამ სამსახიობო ფაკულტეტზე ბატონმა დოდო დიმიტრი ალექსიძე აიყვანა ჯგუფი და მე რგო ბედნიერება რომ ვოქცი ამ ჯგუფში. დიახ. საოცარი ჯგუფი იყო. უიჭიერესი და ულამაზესი ახალგაზრდები. ჩემი კურსები ერთად ვისხედით ერთ მერხთან ბელა მერიანა. უსაყვარლესი მერთო ნათელში ამყოფი. დიდებული ადამიანი. დიდებული პიროვნება ნამდვილად, დიდებული. ასევე გურამბა გამულია. რა ვიცი კიდე როგორი იყვნენ ლია ბაბავა იყო, თინას სეფერტელაძე იყო. სეფერტელაძე არა სისაური. სისაური. თინა სისაური, სეფერტელაძე პარალელურ ჯგუფში იყო. სისაური. და ბიჭები მალხაზ გორგილაძე გენიალური პიროვნება და მსახიობი და რა ვიცი თენგიზ დაუშვილი, გრიშაზე დაიშვილი. იცით რა მაინტერესებს ბატონო იმედა? აი თქვენ აი ამ საბუდარელ ჭაბუკში როცა დაიწყეს თქვენი გადაღება, ამ გადაღებასთან დაკავშირებით მე თქვენ რახან არ დადიოდით ინსტიტუტში, მოყვა ის რომ მე მგონი გაგრიცხეს, ხო, რომ არ არესტრებოდით თუ არესტრებოდი არა. არ დადიოდით. საბუდარელი წესი იყო თეატრალურ ინსტიტუტში. ხო. კინოში ვინც წავიდა და იმას რიცხავდნენ. აა, კინოში ვინც წავიდა და იმას. ხო, აბა, მე არ დავდიოდი სავაჭროთ კი ასასულა. ხო, რატო რიცხავდნენ? არ ვიცი, ესეთი წესი იყო, რომ სტუდენტი არ დაწავიდეს, სანამ ინსტიტუტს არ დაამთავრებს. აა, სანამ ინსტიტუტს არ დაამთავრებს. სანამ არ დაამთავრებს. 18 წლის, იმასე 25 წლის ბიჭი ვერ ითამაშა კინოში. რა თქმა უნდა. ხოდა ამის აკრძალვა რატო ხდებოდა მე არ ვიცი. და რამდენჯერაც მოგიწიათ სანამ ვიდრე სტუდენტი იყავით? იმდენჯერ გაგრიცხეს, იმდენჯერ მე მიკრა. აღდგენა ხდებოდა და აღმოვდით ბიგმი, ბელა და მე. რა თქმა უნდა. ერთ ჯგუფიდან წავედით საბუდარელზე, ორივე გაგრიცხეს. მოვედით ინსტიტუტში, შეძგა კრება. ინსტიტუტის საერთო კრება, ჩვენ დავდეთ ფიცი რომ არასდროს კინოში წკენ არ გავიხედებოდით და აღვადგინეთ. მაგრამ რა ვიცი, რა შეიძლება ცოტა დაუძლებრობაც იყო, მაგრამ მე ზახცენ ის მალე სხვა ფილმზე პირველი სატელევიზიო ფილმი იყო დედის ხელი. დიახ. ქართული პირველი სატელევიზიო ფილმი ეს იყო. დამიზახე ზებაზე. მე განაჩენი ზამოვიდა სადაც გიორგი შაურიძე. უამრავი ფილმი გაქვთ, უამრავი. და სულ და მეზახსნები და წავიდიოდი.
Ბოლო ფილმი როდის გადა ბოლო რომელი ფილმი იყო რაშიც გადაიღეს თქვენ და ბოლო რაც მე დიახ თქვენ ახლა ჯერ არის ეკრანზე გამოსული ახალი ფილმი რომელიც გადაიღო ელდარ შენგელაია უი რას ამბობ ჩა ეკრანზე არ ყოფილა ტელევიზიაში აჩვენეს ელდარი ცოტაშორის 90 რა ფილმს მრავალჟამიერი ქვიას სამი ნოველა. Და ერთი კინო ნოველებია. სამი ნოველა. დიახ. ერთ-ერთ ნოველაში მე ღვდელს ვთამაშობ და ერთ-ერთობა იქიდან შევიდა მასზე, ერთხელ. წელი. ასე რომ, ჯერ კიდე რაღაცას ხალიცხან მეძახია. ახლა რაღაც ტელესერიალია იქაურა. დიახ, დიახ. ასე რომ ჩვენი ბედიც ეს არის, მსახიობის თუ ვინმეს გავახსენებით, რეჟისორ დაგუჭახებენ, თორე თეატრში რო ხარ იქ თუ რომოიდო ახლა თუ ძირითადად იმას არ ხარ სპექტაკლში შეგიძლია თქო რომ შემსრულებელი ვიქნები და რაღაცაები და კინოში თუ გაახსენდები დაგიძახებს რეჟისორ თუ არა ხარ ზახში და აი თქვენ გიხდებოდა ძალიან დიდი კორიფეების გვერდით მუშაობა საბედნიეროდ და წარმომიდგენია თქვა ყმაწვილი როგორ შესცქეროდით აი ამ ბუმბერას ადამიანებს და აი რომელი იყო ვინ იყო თქვენი იდეალი? Ну, რავი, გენოცონ, ეს პირველ ფილმზე რომელი? დიახ. ჯერ იყო რეჟისორი საავალცარი შოთა მაგარაძე. მანაგაძე, დიახ. იდეალური რეჟისორი. არაჩვეულ. როგორსაც ჭიროული მეზობლები ჰქონდა გადაღებული და ლევს ახლა აძახ ბარახი. მაგრამ მე რაღაცა მოხდა იქ და შოთა გაუშვეს კინოდან, რადგან შოთა ხაბრული ფილმის გადაღების უფლებას ჩამოართვეს. ჩამოართვეს და დაუშვეს. მერე გაიყო რომ არაფერი შეცდომა არ ყო და დაშვებული და აღადგინეს და პირველი საბუდარელი ჩაბუკი გადაიღო. აუ გადასარები პიროვნებასთან დიდ რეჟისორთან შეხვედრა ბედნიერება იყო. რა თქმა უნდა. რომივედი ჯგუფში. სესილია თაყაიშვილი, იპოლიტე ხვიჩია, გრიგოლ ხაბლაძე, გივი ხოხაძე, რა ვიცი, საოცარი მსახიობები. დიდებულები. დიახ. და მე და ბელა ერთი ჯგუფიდან ვედით სრულიად ახალგაზრდები. სრულიად ახალგაზრდები. ბელა გიგი ცოტათი უმცროსი იყო ჩემზე. ხო და ამაზე დიდი მართლა გამართლება, მართლა იღბალი ვარ. რას შევსვლიდი? როგორ შევსვლიდი ამას? არც მაშინ უკითხია, არ ვიცი ბელს დაიღბალს ჩემთვის, აკეთა მომდრიხა და ასე მოხდა და შესაძლებელი კი არა, მადლობა მაქვს. უფალესთვის გადასახდები რომ ასე წარიმართა ჩემი ცხოვრება. ნამდვილად. ალბათ ყველაფერი და ბევრი ვერ შევძელი, თორე ასპარეზი იყო. სამუშაო ასპარეზი იყო. აი დღეს მე საქართველოში ნიჭიერებას რა გამოდევს. ნიჭიერი რეჟისორიც ბევრია დღეს. მსახიობი ვიყო, მაგრამ თუ არ მიეცა საშუალება და ასპარეზი არ ექნა და არ გადაიღეს კინოში და არ გამოსცა და რაღაცა რაკნას ფაქტია. დღეს აი ეს სიტუაცია, ხო? ბატონო. ძალიან ძიმე. კი, ძიმე. ძალიან ძიმე. საერთოდ ჩვენაი პატარა ქვეყნებს მაშინაც კი არ ჰქონდათ კინო. კინო ფუფუნების საგანია. დიახ, დიახ. დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამის პრობლემა და ბაზარი. მე კინო არის ნაწარმი. დიახ. როგორც რაღაცას შექმნა პროდუქტი. დიახ. ასია კინო. მერე ამ კინოს რო დამთავრდება და ამდენ თანხას გადაიხდი, მერე ბაზრობაში უნდა შეხვიდე, ფული გადაიხადო, რომ ბაზრობაში მონაწილეობა მიიღო და იმ ბაზარში უნდა გაიყიდოს ფილმი. ფილმი, რა თქმა უნდა. უნდა გაიყიდა რა თქმა საქართველოში, რაც ჩვენ ყველა 1000-ჯერ ვნახოთ ეს ფილმი, ვერ ამოიღებს იმ დანახვას. რა თქმა უნდა. მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს არ იყო ამის გასაჭირი პრობლემა იყო ახლა ახლა ქვეყანაში ერთხელაც რო გაწრიალებულიყო მოგებაც ხონდა ყველაფერი ასე რომ ამიტომ მარტო ის არა რომ ასპარეზი იყო სხვა რესპუბლიკებსაც სხვა ქვეყნებსაც უნდა ეს ასპარეზი მაგრამ ქართულ კინოში საოცრად ქართული კაცის ნიჭიერება გამოჩნდა აი არსებობდა იტალიური კინო ფრანგული ამერიკული, ინდური, რაღაც ფილმები, ხო, რომელსაც თავისი გარკვეული ადგილი ჰქონდა. აი ასე იყო ქართული კინო, რომელსაც საბჭოთა კინო კი არ ქვიოდა.
ქართული ფენომენი აბსოლუტურად განსხვავებული ყველასგან. თავისი ადგილი ჰქონდა სოფლიო კინოში. დღეს წვალობენ, მუშაობენ, მაგრამ ძალიან ნაკლებია სახელმწიფოს დახმარება. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო უფრო მეტად უნდა იზრუნოს კინოზე. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ კინო, მოდი შევთვლით, რომ შეგაცხადინე, კინო არ არის მარტო ხელოვნების ერთი დარგი. კინოს აქვს დიდი ასპარეზი. რა თქმა უნდა. მე მქონდა ბედნიერება ამერიკაში ვიყავი. დია. და რატომღაც იქიდან ჩამოსულმა პიროვნებამ ის შეარჩია რა უნდა და მიგვიწვია ხალხური ფილმი წაიღო სამარიშვილის დედინაცვალი მინდა. დია. და მეც ვიწყრო თქვენ თუ დავხოთ და წავედი. სად იყო ჩვენება ფილმის? ძირითადად უნივერსიტეტებში, ამერიკის სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ახალგაზრდებთან. ახალგაზრდების გარდა პროფესორ მასწავლებლები და სხვა საზოგადოება, ისეთი არ არის შემთხვევით მოხვედრილი ხალხი კინოში. აი ამასთან ახლა მახსოვს პირველი ჩვენება ბოსტონში იყო თუ არ მეშლება უნივერსიტეტში და მახსოვს ახლა რომ ჩახრა ეს და სავსეა დარბაზი და აი ეს მაყურებელი ზის. განახლებული მაყურებელი. კი ბატონო. დაიწყო ფილმი ჩვენება და ფილმი ქართულად მიდის. ჩვენი ხმა ისმის. ტიტრებია ინგლისური. ბიჭო, ფიქრობ ახლა ჯერ როგორ ტიტრები როგორ იქნება უცბად აღსაკმელად. აღსაკმელად. მე გარდა ამისა პრობლემა რაც არის სამანიშვილში, დედინაცვალში, რომ ამ გაჟირებულ ბატონ სამანიშვილს პატარა რაღაცა ვიცის ისაკ 4 შვილი ყავს, დედაღა მუშაობს და ინახავს ორ შვილს. ახლა მამამისმა მოინდომა ფოლი უნდა შევიდეო. კი ბატონო. გაგის და ბატონი ახლა ამას რომ ნიჭი გამოუშთეს, გაუმოფერ ამ პრობლემას და გაგიჟებული ეს პრობლემა ამერიკელთან როგორ უნდა გაიგოს და რა იქნება მეც კი ამას რომ ნერვიულობ. ხო, ნერვიულობ. მაგრამ დაიწყო ფილმი და ხედავ რომ გასასულები აქცია ვაყურებლის როგორც აქ საქართველოში იყო იქაც გაიცინეს სადღაც ტაში დაუბრეს ალბათ რაღაცა იღებენ ისე იღეს ესე იგი ისე როგორც აქ იყო და დავთავრდა დიდი ტაში დოაციები გამოვე და ავედი სცენაზე კი ბატ პირველი შეკითხვა იქაც და ყველგან სადაც ვაჩვენებით იყო თქვენ ვინ ხართ რუსები არ ხართ რა არის ეს რა ენაზე ლაპარაკობთ ეს რუსული არ არის რაღაცა სხვა კულტურა ჩანს სხვა კოსტუმები სხვა რაღაცები არის და რუსება არა ხართ ხე კაცო ამას მეკითხებიან უნივერსიტეტში დედა ხოლმეულები ეს არ არის ვიღაცა ვიღაცა და ამიტომ ჩვენი ჭაჭანება არიცოდნენ ჩვენ საი პატარა ქვეყანას კინო ხელოვნების გარდა კიდე სხვა დანიშნულება აქვს. ამიტომ ხელის შეწყობა უნდა ძალიან. მე მინდოდა ხაზგასმით მეთქვა რომ ჩვენ ქვეყანას და ძალიან კარგი ამბავი მოიგონეთ ზუსტად ბატონო იმედა და ნამდვილად ხაზგასასმელია ეს ამბავი, იმიტომ რომ კინო საშუალებით, სიმღერის საშუალებით და კიდე სხვა დარგებით. ნუ სიმღერას მე კონცერტსაც დავესალმა ამერიკაში და როც შეგვა იყო და შეგვით რა თქმა უნდა ეს ამბავი შეგვაზე რო იყო დიდი ოცი მაგრამ ქართულ სიმღერას თუ ასე გაიგებდნენ მაგრამ იმიტომ ძალიან მელოდიური და ძალიან მელოდიურია კინო მასშტაბურია უფრო და სულტრიალებს და თემ სოფლიოში და რა ვიცი საბარო და ნოლა გაფრინდაში მოგვითხრა ინდოეში ჩავედი და ტელევიზორი ჩავედი სამარიშვილის დედინაცვალი მიდიოდა ამიტომ კინოს ბევრი ნახულობს, ტელევიზორზე ნახულობს და უკდავია გასა, სუბრიალებს. ამიტომ ჭირდება ჩვენ აი ქვეყანა. ჭირდება, აუცილებლად. ბატონო იმედა, ზოგადად ხელოვან ადამიანს ეს მსახიობი იქნება, მხატვარი, მუსიკოსი, ნებისმიერ ჭირდება ცხოვრებაში ხელშეწყობა, ხო, ყველანაირად? გვერდში ადამიანი, რომელიც აი ხელოვანის ხუშტურებს, ხელოვანის აი მარა ჩეულებრივ რეჟიმს და ყველაფერს მიიღებს ძალიან გაგებით, ძალიან
გულდასმით და პირიქ თამოუდგება გვერდში და შეუწყობს ხელს. აი მე მინდა თქვენს მეუღლეზე, ქალბატონ ფლორაზე ვისაუბროთ. ძალიან კარგი ქალბატონი, არაჩვეულებრივი. აი ხო ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, თქვენ შეგხვდით მეუღლესთან ერთად. ბესო ჩუბინიძის დაჯილდოება რომ იყო, თქვენ დაჯილდოვდით ოქროს არწივით. იქ დაჯილდოვდა ყველა მამაკაცი ღირსების მიხედვით და დამსახურების მიხედვით, აი ამ ოქროს არწივით და ეს არაჩვეულებრივი პროექტია და გილოცავთ კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, გილოცავთ კიდევ ერთხელ და ბატონ ბესოს ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ასეთი არაჩვეულებრივი პროექტი მოიფიქრა. და აი გავიცანიმე თქვენი მეუღლე ახლოს პირველად და არაჩვეულებრივი ქალბატონია. აი შეიძლება რაღაცა რომ მოგვიყვეთ თქვენი ოჯახური ამდენი წლის თანაცხოვრების მანძილზე. 65 წელია რაც ვისურვებთ ერთმანეთს. და 60 წელია რაც ერთად ვარ და ერთი ოჯახი გვაქვს. დიახ. ფლორას არ გამომართლა იმაში რომ ფლორას ისინჯებოდა თებრონეს როლზე. აა ხო. მე ვიყავი და თებრონი არ ყავდა. და ეძებდნენ ქალაქში. ეძებდნენ ქალაქში კერა. საქართველოში. რაც ლამაზი გოგოები იყო, ყველა მოყავდა სასინჯ გადაღებაზე და პარტიორობას უწევდი მე. ფლორას მოიყვანეს ერთხელ. სოდაჟობის ფლორა და მე ერთ უბანში, ერთ ქვეყანაზე ცხოვრობდა ისიც და მეც. 34-ში მე ცხოვრობდი, 80-ში ფლორა. მეზობლები ვიყავით. ხო და მაშინ ქალთა და ვაჟთა სკოლები ცალ-ცალკე იყო. დიახ. ასე რომ ერთ სკოლაში არ ვისწავლია. მაგრამ ერთ უბანში იყო ორი. დიახ. ხო და ვიცოდი რომ აი გოგო ცხოვრობდა, მაგრამ არ ვიცნობდი და არ ვიცნობდა და ერთ დღეს გავიხედე ეს აი ჩემი უბნები გოგო მოიყვანეს სასჯელ გადაღებაზე წაუშვეს მაშინ ბევრ ტონს უსვამდნენ და წამწამები წარმები და რამდენჯერ თმები გამცვლიდა მაგითი შეღებით იმიტომ შავი თმები ჰქონდა და ფერად ცოტა ისეთი ოქროსფრად მიღებავდნენ და დამწვარი ჰქონდა ხო და მოიყვანეს ფლორა ამ სასჯელ გადაღებაზე და იქ გავესარეთ აბა სხვანაირად არ შეიძლებოდა ერთად გადაგვიღოდა. აი გავიცადე და დავთავრდა ის. ნუ ახლა მეორე დღეს გავიხედე მოდის ქუჩაში და ეს გოგო რომელიც გუშინ გადაღებაზე იყო ჩემთან. დამინახავ როგორც ვიგროვ, არა, ვითომ ვერ დამინახავ და ისე გაიარა მივიჟო. ვითომ ეს ვერ დამინახავ, შემოვშია, რომ რა ვიცი, გუჩაში ასე ერთმანეთს ჩაიერა და წავიდა. მაგრამ მე მოხდა ისე, რომ თავიდან გავისარდით, თავიდან დავახლოვდით და 65 წელია ვართ ერთად. არაჩვეულებრივი. ო, არაჩვეულებრივი, მაგრამ გურული ხალია. დიახ. ოღონდ ცოტა ესეთია. მე გარდა ამისა, ფლორა პროფესორია და უნივერსიტეტში ასწავლის ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. არაბულ ენას ასწავლის. არაჩვეულებრივი ქალბატონი. ორი წიგნი აქვს დაწერილი საქართველოში ქართულ სკოლებში ევროპულ ენებთან ერთად აღმოსავლური ენების ისწავლება. ებრაული, სპარსული, თურქული და არაბული ენა და ამის სახელმძღვანელო არ იყო. დაწყებით სკოლაში, კლასებში როგორ უნდა ესწავლებინა ბავშვები და ორი სახელმძღვანელო, როგორც დედა ენა, შენ ისეთი აქ არაბულში, ქართულმა ბავშვმა როგორ ისწავლოს არაბული. არაჩვეულებრივი, მივესალმებით ახედა. ძალიან ისე. ქალბატონ ფლორას დიდი სიყვარულით და პატივით. მაგრამ გურული და არაბულად რომ ელაპარაკება, ცოტა ძველი გასაგებია, მაგრამ რა ვქნა, უძლებთ. უძლებთ, ხო? ბატონო იმედა. აი, ყოველთვის არის ხოლმე მსახიობებს, თეატრის იქნება თუ კინოს მსახიობი, ის რჩებათ სინანული ვერ შესრულებული როლის გამო, აი რაღაცა რო იოცნებო, რო ეხლა ეს რო აი ამ როლს ვითამაშებდი.
და რაღაცა მომხდარა ისეთი, რომ ნუ ვერ უთამაშიათ ის როლი, ან არ დაუპატიჟიათ იმ როლზე და რაღაცა. აი თქვენ ცხოვრებაში თუ იყო ესეთი ვერ ნათამაშები როლის სერდა? კი, იყო. რომელი? საერთოდ კინოში არის, რომ ერთ როლზე რამდენიმე მსახიობი ისინჯება, სასინჯი განარევა. კი ბატონო, რა თქმა უნდა. მე ამას ეკრანზე ნახულობს სამხატვრო საბჭო და ყველა თავის შეხედულებას ლაპარაკობს სამართო იმ მსახიობზე და მე ვიღაცა საჭირო. რა თქმა უნდა, გადამწყვეტი სიტყვა რეჟისორს აქვს. რეჟისორს ეკუთვნის, რა თქმა უნდა. რეჟისორს, მაგრამ სამხატვრო საბჭოს წევრებიც ამბობენ თავიანთ მოსაზრებას. გასათვალისწინებელი, დიახ. ასეთი იყო, მაგრამ ძალიან ძნელია, როცა მუშაობ ფილმზე და არ გესმის რეჟისორს. აა შეიძლება კარგი რეჟისორიც არის, ერთფასი რაც, მაგრამ არ გესმის. რაღაც თამქვედრაში ვერ მოდიხარ. ხო, რასაც ლაპარაკობ. იყო ერთი ფილმი, ახლა მე ვარდა სახელზე იმას ვერ გესმის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი როლი იყო. დიახ. დავამკვიდრე ამ ფილმზე და ახალგა დაიყავებაში. დაიწყო გადაღება ფილმის. რეჟის ახლა მსახიობი, აი ბავშვი, აი ბავშვი პირველ კლასელი. ძროს მასწავლებელს სურამე შეეშალა. დიახ. აი პირველ კლასელს ვერ გამოაყარებდა. რა თქმა უნდა. და მსახიობისთვის მაგაზე დიდი ტრაგედია არ არის, რომ არეს შენი რეჟისორი და შენ არ გესმის რეჟისორი. კი, ძალიან დიდი, კი. აი, აზი არა ხარ, მაგრამ ეს კაცი რაღაცა სხვას ლაპარაკობს, შენ სხვანაირად ხედავ და რაღაცა გაუთავებელი რეპეტიციები უნდა თუ რაღაცა ისე უაზრო. დიახ. აი, გადაღების დროს ხშირად დროის ხარჯვა უაზრო. რა უნდა რეჟისორს არეს, თვითონ არის. და გეუბნება ერთი, აი, იქიდან ისე გავიარე ახეთს. აი, გავიარე. ახლა გამოიარე, მოდი კიდე რა გაიარე, რაღაცა რო გავიარე, რა მოგე, რა არ მოგეწონა, მითხარი და ისე მსხვანაერად გავიარე. ხო, შესწორება შეიძლება. ან რაღაცა, აი არის ის რაღაცა ამას გძრო, ამაზე უბედურება არ არსებობს. რა თქმა უნდა. თავარ როლზე ვიყავი დაგმისებული, დაიწყო გადაღება და პარტნიორად ყავ და ამას ვიწყე, ქალბატონი მეტია ჩახავ. დიახ. რომელთანაც მუშაობა დიდი პატივი იყო ყველასთვის და ჩემთვისაც ახალგაზრდა და კლასისთვის. რეჟისორი დიდი გამოცდილება კინოში არ ჰქონდა და მსახიობთა მუშაობის. მოიყონა ვიღაცა მეორე რეჟისორად, ყოფილი რეჟისორი, უკვე ხანშესული, რომელიც თეატრის რეჟისორი იყო, თბილისში არა, სხვაგან მუშაობდა და აი ამასთან ესო რეპეტიციებზე იმა დაიწყო ისეთ რეპეტიციები, რომ არ მესმის რა, უნდა უკაც რაღაც იგივე ეპიზოდი იყო პირველი გადაღების დღე. დიახ. ეპიზოდი იყო ისეთი, რომ რაღაც სიყვარულის ამბავს თამაშობდნენ, ეს შეყვარებულები. სცენა იყო შეყვარებულების. ხო და აი ეს რეჟისორი ისეთ რაღაც ამოცანას და ისეთ შენიშნებს ვაძლევდა, რომ ვერ გავიგე რატომ უნდა ყოფილიყავი და ამის გამო მოხდა ეს. არაფერი არ მოხდა. ვერ გავაკეთე. რომ მიხვდი, რომ მე აქ ვერ მუშაობდი? დიახ. არ ვიცი ახლა ეს თავხედობა იყო თუ რა იყო, ყოველ შემთხვევაში რაც მოხდა, იმას გავახსენებ, წვერი ჰქონდა მიკროლი. მოიხსენე ეს წვერი. რეჟისორის გადავღები იჯდა იქე და არბეციებს და ამას ესაკეთებს. დიახ. მივედი რეჟისორთან და მე ვთქვი, რომ მოდის ვიხდი მე ვერ მუშაობდით. დავდე ეს წვერი და გამოვედი. გამომეკიდა მედიკო. რა შვევი, რა ასეთ როლზე უარს ამბობ, რას აკეთებ ხო შენ ასე ხარ? დაუკრა მედიკო, მე ვთქარი ავე, ვერ გავაკეთებ, არ ვიცი ეს. არ მოყვის მე, ეწყობა ოსტატობა. არ ვიცი ნიჩი თუ რას გინდა ის დაარქვი. სამსახიობო გამოცდილება, კი ბატონო. ასე მე ვერ გავაკეთებ. და იმას შემოურად არ უნდა. ამიტომ დაძაცებულა ჯერ გადაღება პირველი დღე და
რომელიც ზარში. ეს გასაგებია გულასაცყვეთია და ტრაგედია, იმიტომ რომ ასეთი როლები არ არის. რა თქმა უნდა. ბატონო იმედა, იცით რა, აი ხა თქვენ თელი ცხოვრება გაიარეთ, თელი ცხოვრება გაიარეთ, აი ტრიალებთ აი ამ იმ ბირთვში, რასაც აი ეს დიდი ადამიანები ერქვა, ძალიან სერიოზული, ძალიან ну ай бедниერება რა რა ცხოვრებაც თქვენ გაიარეთ. ისიც რა მაინტერესებს, აი ხა თქვენი აზრით, აი იმ პლეადას, აი იმ ღირსეულ პლეადას ჩვენი ახალგაზრდების სახით რამდენად ღირსეული ცვლა ხდება? ახალგაზრდები. დღევანდელი კი? ну მე არ წარმოვიდგენია, ვინმე თქოს რომ აგრაიმე დაბრკოლება არსებობს. დია. ასეთი ახალგაზრდა ვიყავი მე რომ ივედი. დია. ამ გენიოსებთან. და დაბრკოლება კი არა, არ ვიცი, შვილივით მივლიდნენ, მეფერებოდნენ, მასწავლიდნენ. დია. და ვიღები ამ ამაზე უკეთეს რა უნდა ეთქვა ახლა რომ საუბედუროთ ერთი ძიმე დღეს მახსოვს ძალიან განაშენი იყო ფილმი ასეთი. დია. გიორგი შამპულიძე და მე ვიყავით პარტნიორები. მოგონ ფილმში მე ახალგაზრდა ინჟინერს თამაშობდი და ის ამ შენებლობის უფროსი იყო და კონფლიქტი ჰქონდა. მე არ მესახმებოდი იმ პროექტს, რომელსაც ეს მთავარი ინჟინერი თუ ამის ხელმძღვანელი მავალებდა. დია. ჰქონდა კონფლიქტი ამ თემაზე. მაგრამ ეს ფილმში და ისე აღმერთებდი ახლა როჟიკა შამპულიძე როგორც სახიობი თავისთავად და მერე პიროვნება იყო საოცარი მოხმულები. იმ დღეს გადაღება ჰქონდა ძველ კინოსტუდიის ეზოში. დია. დილიდან 3 საათამდე. 3 საათზე შესვენება გამოცხადდა იმირობით რომ მერე 8 საათზე უნდა შეგურებულიყავი და მთელი ღამე ღამის გადაღება უნდა ყოფილიყო. გაგრძელებულიყო ღამე გადაღება. გაგრძელებულიყო გადაღება. 3 საათზე ავედით პირველ პავილიონში, მეორე სართულზე საგრიმიერო იყო. და ეს ტონი რომ მოგვეხსნა და დაგვევანა, ბადონი ჟორჟიკას ვეძახდი და ბადონი გიორგი და მე შევედი საგრიმიერო, პატარა საგრიმიერო იყო. გვერდით გვერდზე იყო პირის დაბანა, სადაც შეიძლებოდა და წელზევით გავიხადეთ და მახსოვს რომ ესე ჩამობანები და გრილის, კი. წელზევით შიშველი იყო ჟორჟიკა და მე და რო დადიოდა ჟორჟიკა ას ყოხტა ესეთი სიარული ქონდა მარეული ცოტა, მაგრამ თითქოს და სულ ვფიქრობდი რაღაცა ეს კაცის აი როგორც ხანდაკება ისეთი იყო როგორი კულტებით გრძელი ბიცეპსებით და საოცარი იყო ჩამოსხმული იმიდან გებონებოდა რა ასე რომ თვალს ვაპარებდი და უყურებდი მითხრა რომ ეხლა ორი ბილეთი მაქვს, მაშინ უცხოური ფილმები ტროფეინი ფილმებზე დახდნენ, რომელიც იყო შემოვიდა საქართველოში და აშვენებდნენ. და ორი ბილეთი მაქვს, ეხლა წავალ კინოში და 8 საათზე აღარო გავაგზელებთ, რა. დავემშვიდობეთ და დავედით. დია. მოვედით. 8 საათი გახდა, ჩავიშვით, გავემზადეთ, ყველაფერი და არ ჩავ ჯორჯიკა. საუდარი გას რაღაცა აქ ეთიგე და დარეგეს რომ ჟორჟიკა შავკურიძე გარდაიცვალა. უი რას ამბობთ? მე რა? კოცო აი ეს ახლა რატო გარდა რა მოუვიდა ესე უცბად? წავიდა კინოში რა დასულიყო და არ შესულა კინოში ვიღაცას რესტორანში და უყარიჟებია. ცოტა ნასვამი გამოვიდა და ფლეხანოზე. გამოვიდა რომ რა დამოსულიყო კინოსტუდიაში, ეთქობა არასწორად გადაგიოდა, უჯა და ტროლეიბუსი დაეჯახა. ტროლეიბუსმა ისი ცოტა ჩქარა მოდიოდა რომ დაარტყა აქეთმა იქეთ ხარეს ხის ძირას დაეცა და გავიქეცი საავტობუსში და იცოდა გარდაცვლილი დაღუპული ასეთი უბედურებაც ხდებოდა და ბევრი შემთხვევა კინოში ბევრი მსახიობი დაიღუპა აი ეს ქუჩაში მოხდა და არა გადაღების დროს მაგრამ გადაღების დროსაც ბევრი დაიღუპა სახიობები ცნობილი, აი ურბანსკი იყო, შეიძლება მსახიობი რუსი. გადაღების მოედანზე დაიღუპა. ჩვენთანაც ყოფილა ხო, ეს ჰქონდა თეთრკარავანზე. იყო გადაღების მომენტი, ის მარია რო მიდის იმას დაუჯდება მოტორეს და მიყვება,
მე ცხელით მივიდა გელა. ხო და რაღაც ადგილას რომ მივიდოდი, წინასწარ რა გამხდებულიყავი, რომ ცხელი მარცხენა და მარცხენა გამეხვია და მარცხენა. გადავიღეთ ორჯერ, სამჯერ ეს და გავთავდეს, მაგრამ მე რეისორობით რომ მოდი ახლა იქ რომ ვიყავო, მარცხენი არ დახვდებო, მარცხენა. მარცხენადია. რა მივქრივარ ამ ცხენის მივიდები იმას და რომიოდ იმ ადგილას, რომ აუღეს ხელს მარჯვენა მხარე, ეს მიჩვეული იყო მარცხენა და გადაეხო. თან დაღმარში ხდება და დაღმარში ცხენის გაჭერა საშიშია ისედაც. მე ეს ხდებოდა ყაზბეგში, სადაც ქვები და ისინია და რო გავფრინდით ორივე ცხენი და მე რო დავარდი ცხენი შემგვერდე ზურგით დაეცა და რო ავდექით წამოხდი ახლა რაღა ვედა თორე ვერო დამცემოდა რასაკვირველია ვედა რა ხარ 200 იგი ხო და 300 იგი ის რო დამცემოდა რო ავდექი ცხენი სულ ცახცახებდა საწყალი და უნაღივით დაგრეული იყო წელზე ცხენის წელზე და შხვირი ხონდა გახეული სისხლი მოდიოდა და სასტრაფოც შევჯექი იმიტომ რომ თუ არ შეჯექი და არ გაატარე შეიძლება შეში შიში დაჩენდა გამხდეს ხელი. კი. და გავიარე, გამოვიარე და გაზა. თავის ურაში არადა ჩავარდი დიდ ლოდებს შუა. ასეთ რა ხდებოდა გინო გადაღებაში და ვერ მომწარებ არა საბედნიეროდ. გეჯერობით გადავრჩი. მერთვა დიდხანს გაცოცხლოთ, გადარჩით და ბევრიც იმის შემდეგ ბევრიც იცოცხლებ და კიდევ ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ. ბატონო, და ჩვენ დაგვრჩა 5 წუთი გადაცემის დამთავრებამდე. ბევრი ლაპარაკი გვაქვს. არა. ეხლა ბევრი ლაპარაკეთ კი არა, თქვენთან საუბარი მე არ მომბესდება და 5 საათი შემძლია ვისაუბრო და მიჯდე. არც მაყურებელი არ შეწუხდება. მე მინდა იცით რა შეგეკითხოთ, რა მაინტერესებს. თქვენი აზრი მაინტერესებს. როგორც აი ასეთი მცხოვანი ადამიანის, როგორც უაღრესად ღირსეული ქართველის აზრი. ზოგადად ქართველი ახალ ქართულ ახალგაზრდობაზე რა აზრის ხართ თანამედროვე ახალგაზრდებზე? ქართულ ახალგაზრდობაზე და ქართულ კაცზე ერთხელ შემოსვლები რომ შემიაძრი რაც ხონდა ყოველთვის ის მაქვს რომ ბედნიერები ვართ. ჩვენები ახალგაზრდები, ნიჭიერები, ლამაზები. კი ბატონო. ქვეყნის მოყვარულები. დია. არ არსებობს ალბათ სხვა. საერთოდ ასე ამან გადაგვარჩინა. ამან გადაარჩინა ქართველები სამშობლოს სიყვარულმა. დია. ყოველთვის ყველა ქართველი მზად იყო და დღესაც ასეა თავის ქვეყნისთვის თავი დადოს. რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ რა აზრის ხართ იმაზე, რომ აი ამ ახალგაზრდებმა უნდა იცოდნენ თუ არა ბავშვებმა სკოლიდანვე საქართველოს ისტორია, თავის ფესვების შესახებ არ უნდა იცოდნენ? ბავშვების დანაშაული და ახალგაზრდების დანაშაული არა, ამაზე თავრობა უნდა იყოს. კი ბატონო. რას ქვია ქართველებს საქართველოს ისტორია არ ასწავლო, აბა უკეთესი რა უნდა ასწავლო? არის სკოლებში. აბა რა უნდა ასწავლო რა? ფიზიკა და ქიმია კი საჭიროა, მაგრამ ჯერ ვინ არის, საიდან მოდის, როგორ მოვიდა აქამდე და კი ბატონო. უფროსი და უცროსი და მშობელი და ბევრი ქვეყანა ვერ გაიგებს შემოძვირფასო ჩვენ რო ვიზახით რომ არ გავწვდი სალსაკ ბევსა როგორც გვასავლეს. დია, სხვა ქვეყნის ამბოლია როგორ უგიტავების ხეზე რა არ გასვლი სამ ქვეებს. ჩვენთვის ეს მარტო ყველა არ არის. ეს არის წინაპრების საფლავები. ისტორია. ისტორია ამას თუ არ ასწავლი ქართველებს და ასე არ აღწერი და ისე. ბევრი ენები ისწავლოს და ბევრი ისიცოდეს რაღაცა. მაგრამ საბედნიეროდ ქართველ კაცში თვითონ არის რაღაცა გენი საოცარი ქვეყნის სიყვარულის. აუცილებლად. ეს არის მოდის თავიდან და ამას არის ეხლა ვინმე ნორმალური როგორ შეიძლება იყოს ქართველი კაცი რომ ბავშვერ არ გაუღვიოს, არ ასწავლოს და წაართვას პირიქით. და ესეთ რამე არ ხდება და ჩვენ ყავს უნიჭიერესი ახალგაზრდობა. დია, დია. ძალიან ყველა სფეროში, ყველა სფეროში, მაგრამ იმას ივისიც არ მესმის. იმ პარტიის იყოს და ამ პარტიის იყოს და ვინც გინდა იყოს. ყვარაცხელიაზე რო იტყვი, აუქს
როგორ შეიძლება? და ტალახაძე, რომელიც მსოფლიოში არის ყველაზე ძლიერი ადამიანი. რა თქმა უნდა. ვიღაცები ამბობენ, რომ რაკაცია პარიო, რაკაცია ხემე სხვა ვეთქვი. არა, ისე არ მომწონს, არას, მაგრამ ერთი კაცი არ არის, მსოფლიოში ყველაზე ძლიერი. არა, მაგის მთქმელი მანახა და უარესის კაცი. საინტერესოა. აი ეს არ ვიცი რა ხდება, მაგრამ ასეთი რაღაცები ყოველთვის უნდა იყოს. ყველგან არის და ყველგან ხდება. არაფერი, მაგით არც ეს დააკრძალება და არც მეორე. რა თქმა უნდა. და არც ჩვენ ახალგაზრდობა. რა თქმა უნდა. როლის დიდი იმედი მაქვს მე და დიდი მადლობა. მერწმა რომ უშაბოს ეს. დიდი მადლობა. ბატონო იმედა, აი დამთავრდა ჩვენი გადაცემა. მე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უყურებდით საავტორო გადაცემას საქნოების საათი, სტუმრად ძანდებოდა ბატონი იმედა კახიანი, არჩეულებრივი პიროვნება, ყველასთვის საყვარელი მსახიობი და რისეული ქართველი კაცი პირველ რიგში. ბატონო იმედა, წარმატებები მინდა გისურვოთ, დიდხანს სიცოცხლე. აი ჯანმრთელი იყავით, კაჟივით, მაგრად იყავით და აი ბედნიერი იყავით. გაიხარეთ თქვენ შვილებში, შვილთა შვილებში და მონაგაში. ჩვენ გაიხარეთ ახალგაზრდებო და ის იქნება ჩვენი ბედნიერება. ნახვამდის.